ვიდეოში ნახავთ, რა ჯოხით ვთევზავ, რანაირი კოჭა მაქვს, რაზე ვითევზავებთ და რას დავიჭერთ. ეს ყველაფერი რომ არ გამოტოვოთ, ამის გამო დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი. მოგესალმებით მეგობრებო. ასე ჩემი შემდეგი ვიდეო. დღეს ისე გამოვედი სათევზაოდ, დაჩვამზე გამოვიდა, მდინარემ ცოტა დაიკლო. დღეს გამოვედით ესეთ მზიან ამინდში. ახლა არის 12 საათი გახდება მალე. ხო და? აქ არის ჩემი ძმებიც მოდიან. მოგესალმებით. მოკლედ დღეს კარგი თევზაობა იქნება, იმედი მაქვს. განახევთ სულ როგორი აღჭურვილები ვთევზაობთ ამ ადგილზე. ძირითადად არაფერია, ჩემი ძმის ნაკესი არის. მოკლედ ეს მოდი შენ გამომართვი. მოდი. ჩემი ძმას უფრო ძველებური ანკესები მოწონს. ეს სატრიალოები და ეგეთი არა. ნუ მოკლედ ჩემი ანკესი ძალიან კარგი და მსუბუქი ჯოხია. ეს არის დაახლოებით რაღაც მეტრანახევრიანი, ან უფრო მეტიანი, არ ვიცი. მეტრანახევრიანი არა, აი. მე ვარ ეს რაღაც მეტრა და 80-ია რა. თუ მეტრო 90. მოკლედ აი ესეთ ბუნებაში მოვედით. აი აქ წინაზე ვიყავით და გახსოვთ რომ ხელა იყო წყალი და მოკლედ აქ მეგობრებო კამერას არ ჩაუწერია, რაც გადავიღეთ და თევზები დავიჭირეთ, ამიტომაც წინ ვამბობ რომ ნახეთ კიდევ ერთი დავიჭირე მეთქი, ამიტომაც არ გაგიკვირდეთ. მეგობრებო, აი ესეთი კიდევ ერთი ზომა დავიჭირეთ. ეს მე დავიჭირე ჩემი ნანგისით. კიდე განახებთ ახლა რამდენიმე თევზს კიდე დავიჭერ აქ. აი მეგობრებო, კიდე ერთი ზომა, ეგრევე. ესეთი არის. გავუშვებთ? არა, არა, ამას არ ვუშვებთ. ჩავსვამთ მოკლედ და ყველა მოკლედ როგორც გითხარით, ყველა ამოყვანას და თითოეულ თევზს განახებთ. ვაიმე რა კარგი ზომაა მეგობრებო. დავსვა მიწაზე, აი მე ძალიან კაი ზომაა მეგობრებო ესეც. ძალიან კარგი ის იყო. ეს დავიჭირე. ოპა, აი. ჩემმა ძმამ დაიჭირა. მომიხსენი რა ჯმურში. მოკლედ კარგი ადგილია რა აქ საკმაოდ კარგად არის თევზი. სულ ერთი ცოტა მოზრდილი ზომა ამაზე ბევრად დიდი. შეიძლება მაგის დავიჭირო და მოკლედ აი კარგად დამირტყა და კარგად აიღო კიდევაც. ეს მომეწონა. მოკლედ თითოეულ თევზის ამოყვანას განახებთ რა. და ნახავთ ყველა თევზს. კიდევ ერთი მეგობრებო, რა კარგი ზომაა ესეც, ძალიან კარგია, ძლივს ამოვწიე. ცოტა შორს ქონდა გაწეულია. მოკლედ ძალიან კარგი თევზაობა გამოდის რა და ჯამშიც განახებთ რას დავიჭერთ. აქ ცოტა პასიურობა დაიწყეს მეგობრებო და წამო გადავიდეთ ბიჭებო იქ. ცოტა პასიურობენ ახლა აქ. ცოტა პასიურობენ ახლა აქ, ამიტომაც გადავინაცვლებთ ახლა იქით. სხვა თევზი დავიჭირეთ. ნუ ერთი არ მინახებია ვიდეოში, რადგან არ ვიყავი აქ. ცოტა უკან ვიყავი გასულები და მაგი არ მინახებია ერთი. ხო, ჩემი დიდი თხოვნა იქნება რომ დალაიქოთ და გამოიწეროთ ჩემი არხი, ასე შემოგთავაზოთ უფრო მეტი ვიდეოები. და ასევე დამიწერეთ ჩემ ვიდეოებში რა არ მოგწონთ. ამაზე რომ ბევრს ვლაპარაკობ და მილიონჯერ ვიმეორებ ვერ დაიგივებს, მაგრამ დამიწერეთ თუ რამე არ მოგწონთ ჩემ ვიდეოებში და მე ვეცდები რომ გამოვასწორო. ოიმე რა კარგად ჭიან ეგრე? ნახე, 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 მთელ მდინარე, ვაიმე! მთელ მდინარეში არიან ბიჭო გაფანტულები. აქ შეიძლება თევზაობა. აქ მე გამიშლი, და ერთი დამიკავეთ, იმ გადამიხედ. მე მიდი. მე ნახე. აი მეგობრებო, ცოტა გავადიდებ. ძალიან გადადიდო ბიჭო, მერე არ ჩანს არაფერი. ნახე თევზები? კი. მიდი ჩადი. ე? საბა აიღო მგონი.. შენ თევზები გადმაცვიდნენ. არა, პა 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 პა. რა ყველა გადმოყვაროთ. ბიჭო, კაი რა. ბიჭო, აქაც რა ხელებია? აქ მოდი. მაგ რა? აა, ერთი, ორი, უხშირი. კითხვა შესულა. ყურჯი. აი ასეთი ნადავლი. ეგ რა არის? აი, მოწი ხანი ვიდეო კამერა გაჩერდა და მერე კაი, დაგებრუნებით მეგობრებო. მეგობრებო, კილოიანი დადის რა აქ და ხა იქით აი იმ ადგილზე არის კარგად ზიდიან რა დიდები, ამაზე უფრო დიდები ზიდნენ ადრე ვიცი, ნანახი მაქვს თევზაობდი საზოგადოებრივ მაქვს და მოკლედ აი ძალიან იჯდნენ რა. აქ ადრე იჯდნენ და ახლა მგონი არ არიან. არა. ვერ ვხედავ თევზებს. და მაინც გადავიდეთ. არ ვიზევზავთ, აი კაი მოზრდილები ზიან. ვაიმე, ვაიმე. გადამიღე რა გვთავია მე. შენ პატარა დასატყვე ახლა. რომ კამერა დაიკავოს. დაიკავე. მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდებით რა. მოკლედ მეგობრებო. ძალიან დავიღალეთ, დიდი ხანი ვითევზავეთ. აი ეს თევზი დავიჭირეთ. აი კიდე ერთი დავამატეთ. მოკლედ აი ამ ადგილზე დიდი დრო გავატარეთ, სადღაც უკვე საათი, ორი საათი იქნება რაც აქ ვთევზაობ, ძალიან დავიღალეთ. ჭებიც გამოგველია. რა ვიცი, ბევრჯერ დიდი გაგვექცა. ნუ ჭერს ძირითადად არ მოდიოდნენ და რომელიც მოვიდა გაიქცა. და მოკლედ აი დავიღალეთ სასწაულად. აქ დგომით, ჭიების ცვლით, ისე გადაგდებით და აი ძალიან გამოფიტულები, დაღლილი. გემშვიდობებით მოკლედ. ჩემი დიდი თხოვნა იქნება რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დალაიქოთ ეს ვიდეო. რაც შეიძლება დიდხანს უყურეთ, რათა მე მივხვდე რომ მოგწონთ ეს ვიდეოები. რა ქვია, თუ თქვენ რამე ჩემ ვიდეოებში არ მოგწონთ, რა თქმა უნდა, დაწერეთ კომენტარებში, რათა მე ეს ყველაფერი გამოვასწორო და უფრო უკეთესი ვიდეო შემოგთავაზოთ, რომელიც თქვენ მოგწონთ. ნახვამდის.